Շուադգեմ շույտովիսած ուրպասով, էլ եմ ուրեբլեբով, դղես չյենի գայացեմիս զիրիտայդ դրոտ թամբակոս թեմաս դայետվովա, ողիր սայմաց սագիտխի ակտուալուր եմ ինայիդան ստատիստիկ ուրի մոնացեմիտ թամբակոս գան գամոցովուրի Թամբակոս պստարպելի գաղթաց նոբիլի մուսիկոսի ճգուպ բիտլզիս սեղրի որմոցտա թորայամետիցիլիս ջորջ Հարիսոնի, ասև է ամերիկելի ռեջիսորի դա անիմատորի Ուոլտ Դիսնեի, որի ամատգանի սիկդիլիս միզեզի մոցևիսա� Նեպիս խոպիս խարձզեպ, բերմա սերիոզումամ ծերոզմա շեզլոս սիգարատիս գադակ դեղա բերուստույս մասը ուարիստկմա ձալի անձնելի է։ Սնոբիլիմ ծերալի, Մարկ տոնի ամբով դա մոց է ուստույս թավիս դանևիվա ծալզը Մոգլեպև սաղար գալոգ ձելև դա մոտիտ չյենս տումրևթան էրթատ գանույխիլոտ թամբակոս թեմաստան դագավշիրեմուլի սագիտխեբի, իյակտի ուրետ չյենի սա տելեպոնով խազիսադա վեիսբուկ գերդիս մեր շովովիչ Հաչ է խեմաս տուդիաշի մոցով ուստում ռեպս արմոգիտին թամբակոս կոնտրոլիս ալիանսի սխեմ զողաս բատոն գիյորգի բաղթուրի ձեստա Սազոգադովրի ճամթելովիս ինստիտուտիս դիրեկտորս բատոն կախաղույնի Սիմատլը պիրոելի։ Թամբակոսկու ամլի շեիցած տոքսիկուր մուտագենուր դա կանցերոգենուլ շխամեց։ Սիմատլը մեորը։ Մոցևա իծույս կհետակի դուրեպիս կանգրենաս։ Սիմարդլ է մեսամը, սիգարետի իծ ես ունակոպոպաստան իմպուտենցին։ Սիմարդլ է մեոտխը։ Մոցևա նարկոմանի սերթերթի սախեովա, ծևելի թամբակոս նարկոմանի։ Սիմարդլ է մեխութը։ Սայվելի դեպակ ոպլովիտ գադասեմս, թամբակոս մապիաս, թավիս պուլստա ճամթելովաս, սանած սլոտքի խեպուլովս խոլըտ պրոբլեմեպս դա ոմտոպուպեպս։ Ոգոտ այդ ջոյեր խոլամերթյա Ուղմարիպաստան մեզ անամ կիտևերտխել դավուցխել է, սա ուբարս չույն կոմպետետ դուրս տումրեպտան էրտատ կիտևերտխել մինդա գիտխրատրոմ զոգադատ ալբատ արությախը մեզ չեմի դամուկ իտեմ բուլ է բասետի դա մինդարոր ավիցեղ է տկոար ավիցտ ու զանզետ պետի հարիքրեմա, սակարդուլ ուշի, սամցուխարոտ արուցի, մարդլար աղաց եսետի խոյելա պերի զոգադադ հած էվրոպաշի պրակտիկուլա դարի ուկ է կացնոբի շվիլի ուար, մեծ կավդի ուար, իմա դամի էր միտ սրիցխուշի զոգադույսած մչ իրդեղա ուպրոմետի, սոտնա դա ուպրոմետի, այս ամաղլեբամը, ասետքատ ամտովաս հազրսիտ մետի, սոտնույս տուպսա, այս զոգադա էրդի մագալիթի իսարիս տուպացրոց լեմիսցին մագալիթ ռոզյած չույն տար սակարտվելոշի, իգիվ եք հալբատորնեպի, սիգարեց, սապիր պարեշույեպշի չումա դեց էոդեն, մե մաշին Եվրոպաշի այի տիպով բասացքի ուսվամ սխաս դիտքոսրով այր ախաննեց էվա, զիրտադեղա իմա դա մերեմ զեմաք սավոբար ու ինձ համաս այմի թյակ էթեպ սրակեք ու կարթովիս ուպրով, արի էր ադա մերեմ իսյած նու մի մուլիակ է խայ
Ենգոն սերիոզուր ճաբասի, գեկրեպա, պատրոն գիովի։ Մուգեսալմեպիտ, միվեսալմեպիտ, ուկենց մախուրեպելս, սակմահոտ սա ինտերեսո թեմա գախլոտ հատկմահունդա, թուկեն սոպլիոշի գարձելիս մաշտաբի, անու սիկտիլովիս մաչվենելի թուկիտ, խովելցլի ուրատ 5 միլիոնամդի ադամիանի իղուպեպա ճանդացու սոպլիո օրգանիզացիս մոնացեմ էվիտ. Թու սակարտելոս ռիալովաշի կադմովալ� մտգոմարեովիս կյախնեստույս ռոգորից Սակարտելուա, ռիալուրած մարդլը կատաստրովիս շեմցուելիա, սազոգադոյի բրիվի ճամթելովիսատա, սա էրտո դեմոգրապի ուլի պրոբլեմեմիս պարձազրիսիտա։ Հաչյայխեպաց ոտխիս պրոցենտիս տոնեզը իղ ոտտահատի ծելիս ուկանը, դղես որջեր դա սամջեր մետի արի, դուկատ կալեպշի թամբակոս մոխմարիվա։ Հա իծվեպս ամաս, դուք են սակմալոս որատ դասույթ կիտխամ, ռավուծ գոպս խելս Հեծ էվա սապոպուլարիզացիո, սա ինպորմացիո եսրոտքոտ կամպանի եպս, դա մոգեղսեն էվա դուք են տելևիզի դա ռադիոթի հորիատա սամիցրի դան արիս ակրծալուրի ռեկլամա, մագրամ դուք են եսրոտքատը պրոպեսի դան գամոմ դինարե շեպարուլի ռեկլամիս ուամրավի շեմ տխոյակուկսը, ուամրավ կասարթո պրոգրամ էպշի, ռոմլեմից ախալգած դեպս է արիս որիենտիրեպուլի կանսակութրեպիտ գոգոն էպս է, խոյլգան խտեպա թամբակոս մոծ էվիս պոպուլարիզացիա, կանսակութրեպիտ ախալգած դեպշի ռոգործ գիտխարիթը, կասարթով շող պրոգրամ էպշի, սերիալ էպշի, դա ասե շեմ դգոմ, թելի էթերի, մատշորիս սոցիալուրի մեդիա, աջրել է բուլիա, պոպուլարիզացի էտա պրոպագանդի թամբակոս մոխմարևիս։ Ես արի էրդերթի սերիոզ ուլի ուտկատը մոտիվատորի, ախալգած դիսատույս իմիսարոմ դայիցխոս մոծևա։ Դա մոծևա չողուլեբրու ասերոտկատ սոցիալուր նորմատ մի իղոսը, դա միտում ետ ես ռոցա գարիմոցուծ գոպսխելս գարիմոս վիտկոյի, մագալիտատ ոջախուրի գարիմո, սադաց շոբլեբի եծևիան, ան ուպրոսիտավոբիս խալխի եծևա, շեսաբամիսատ սամեգովրո, սադաց սամեգովրո եծևա, շեսաբամիսատ խելադած եսեպուլեպա սկոլա իկնեպա, ումաղլեսի սաստավոլեպելի իկնեպա, նեպիսմերի սամուշավու ադգիլի, սադաց բավշ, մոզարծուծ էվ ծխորեպա, անդանացխորեպա, խվելգան, անու գարի մոս թարսազրիսիտը, ապսոլիտ ուրատ խվելա դացեսեպուլ է բաշի, ապսոլիտ ուրատ մատ ումրավլեսո բաշի ասևիտ խոտի, թամբակոս կամլիս եսրուտկատը կոնցենտրացիա սակմահոտ մաղալիա։ Դա ես չուևա արի նորմատ դամկուդրեպուլի, մի ապսոլիտ ուրատ գետանց։ Ես Սակարտվելուշ։ Սակարտվելոս է ուրատվելուշ։ Սակարտվելոշի թամբակոս մոխմարևա, պիրոլիքսի մոգեի սալմեմբի, թուք են սպախուրեպաս միմեի սալմեմբի, ապսոլդուրած զուստի շեպասեպա գաղակետետ մի մոխիլուա իմի սիրած պրինցիվշի չու են ստավուսխտեպա, թամբակոյիս Դա դուք են ապսոլտուրած զուստ դատա, մագրամ, դուքատ սիմ սուկնիս կան գանսխով, իտ մագալիտետ։ Թամբակո ես ռոբործ գիյորգի բաղնիշն է, ես առարիմ խոլոդ դավադև է ռոմենսը չյեն-չյենի խելիտ վուքմնի թավիս սակութարտ իղո թամբակոս ինդուստրիա դա, մերը գաշալաման, թեմի դա մի վիղետ ես շետեգիր աստղես գուաքս, ոմենց դղեմդեք ձել դեպես համծուխարում։ Հաչեղեպա պրոցենտեմի շեպասեղը, Սակարտվելոշի գուաքս դա ախվովիտ դաբալի ծիպրի է դղեվանդիլ ոպիթյալ մանացեմիտ 5%, մագրամ ես արնիշնավուսրոմ ես արից իրիտած սոպլիս մոսախլեովիս, սոպլիս մացխորովելի կալբատոնովիս խարձ է,
მაგრამ ქალაქებში მოხმარების ციფრები ძალიან მაღალი არის და მაღალია ძალიან, ერთ-ერთი მაღალი არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ტიპის ქვეყნებს შორის. რაც ეხება მამაკაცებში, ჩვენ ევროპაში ვართ, ნუ, მეორე მესამე ადგილზე, რუსეთის და ალბანეთის შემდეგ დაახლოებით ამ პოზიციაზე ვართ. 55% არის მწევლობა მამაკაცებს შორის, მაგრამ შესაძლოა ყოველ მეორე მამაკაცი საქართველოში უფრო მეტიც თამბაქოს მოიხმარს. რა თქმა უნდა, ევროპაში ახლა უკვე ამას ხშირად საუბრობთ, შედარებისთვის რომ ვთქვათ, დღეს თუ ჩვენ 30%-იანი მაჩვენებელი გვაქვს, მთელი ქვეყნებში უკვე თამბაქოს მოხმარებლის მაჩვენებლები ერთ ციფრა ხდება და აქეთკენ არის მისწრაფება. ამერიკის მთელ რიგ შტატებში, მაგალითად აიოვას შტატში, სხვა შტატებში განსაზღვრულია, რომ ერთნიშნა გახდეს ეს ციფრი. და ზოგადად განსაზღვრულია, რომ ევროპაში 2025 წლისთვის მიღწეულ იქნეს ერთნიშნა მაჩვენებელი. ჩვენ ძალიან შორს ვართ ამისგან. არადა საქართველოს აქვს ყველანაირი პოტენციალი, იგივე საზოგადოების მომზადების თვალსაზრისით, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, საჭიროა უბრალოდ პულტზე ხელის დაჭერა და ამ პროცესების დაწყება, კატალიზატორის როლის შესრულება, იმისათვის რომ მომხმარებელთა მაჩვენებელი თანთან მიუახლოვდეს იმ მაჩვენებელს, რომელიც ნორმალურ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში არის. ეს სწრაფად არ მოხდება, მაგრამ თანდათანობით ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. და რაც შეეხება ზოგადად თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის და ისტორიას, როგორც ვთქვით, 2004 წელს იქნა მიღებული ამ დარგის რეგულაციის შესახებ კანონი. გეტყვით, პირველი კანონი მიღებული იქნა 2003 წელს, ერთ-ერთი თანაავტორი მეც გახლდით, თუმცა ეს კანონი, ესე რომ ვთქვა, თამბაქოს ინდუსტრიის ეწოლის შედეგად საკმაოდ დასახიჩრებული გამოვიდა საბოლოო ჯამში და ერთ შემთხვევაში თუ კი ვთქვა, კრძალავდა თამბაქოს მოხმარება სკოლაში, მეორე პუნქტით დაშვებული იყო მოწევა იგივე სკოლაში ცალკე მოსაწევი ადგილების გამოყოფა. შემდგომ ჩვენ მოვახდინეთ 2005 წელს თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის რატიფიკაცია, შევერთით ამ საერთაშორისო დოკუმენტს, საქართველოს შევერთა, 2008 წელს მოხდა კანონის გაუმჯობესება ამ კონვენციის საფუძველზე და შემდგომ მოხდა კიდე, ასე რომ ვთქვათ, 2010 წელს გადაწერა თავიდან ამ კანონის, იქიდან გამომდინარე, რომ ადმინისტრირება კანონის, ანუ აღსრულება გადადებული იყო. ეს იყო, ასე რომ ვთქვათ, თამბაქოს ინდუსტრიასთან მაშინდელი ხელისუფლების საკმაო მჭიდრო ურთიერთობებიდან გამომდინარე. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ისინი ფაქტურად მთელ ამ ბიზნესს აკონტროლებდნენ, იყვნენ თვითონაც წილისფლობელები, ან ვთქვათ, მაღალ მენეჯმენტში იყვნენ საერთაშორისო თამბაქოს ინდუსტრიის და შესაბამისად ისინი იმ პოლიტიკას ატარებდნენ, რაც მათ ბიზნეს წაადგებოდა. და ასე წევს თამბაქო კი ხედავთ აგერ კადრების საშუალებით, რომელიც კადის პარალელურად. რა თქმა უნდა, ეს ამ სამედიცინო საკითხებზეც შეგვიძლია უფრო ფართოდ ვისაუბროთ, მაგრამ ვიცი, რომ მეორე ბლოკში სპეციალისტები ყავთ კიდე მოწვეული, რომლებიც კონკრეტულად ზიანზე ისაუბრებს. ხოლო ამ პოლიტიკის არ ქონამ გამოიწვია ზუსტად ის ვითარება და სხვათასოშორის, როგორც გითხარით, თვითონ პოლიტიკოსები და გადაწყვეტილების მიღები პირები იყვნენ ჩართული და ახლაც არიან ამ ბიზნესში ჩართულები. შესაბამისად, ცოტა ნათელი წერტილი გახლდათ ის, რომ გასულ წელს, 2013 წელს, დაიწყო ახალი მთავრობის მიერ გარკვეულწილად ინიციატივის გამოჩენა, დაიწყო მოძრაობა თამბაქოს საწინააღმდეგო და შეიქმნა, ნუ, ჩვენი თანამომწერლო ნაწილეობით, რა თქმა უნდა, ბატონი კახა იყო აქტიურად ჩართული ამ პროცესში, თამბაქოს კონტროლის სტრატეგია, სამოქმედო გეგმა და შესაბამის კანონმდებლობაში ცვლილებათა პაკეტი, რომელიც პირდაპირ კავშირში იყო ზუსტად ამ მწერელთა და არამწერელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით რა. შესაბამისად, ყველა პროცესი წელს, წლის განმავლობაში აბსოლუტურად იქნა შეჩერებული. შეჩერებული იქედან გამომდინარე, რომ ისევ, ასე რომ ვთქვათ, თამბაქოს ინდუსტრიამ კარგი გზები ნახა საურთიერთობოდ ეკონომიკურ ბლოკთან განსაკუთრებით და ჩვენ რამოდენიმეჯერ ჰქონდა დადასტურებული ფაქტი იმის შესახებ, რომ პირდაპირ უწევდა ესა თუ ის სამინისტრო და ამის ფაქტებსაც კიდე უახლოეს პერიოდში, ახლა საუბრის დროს მოგაწოდებთ, უწევდა ლობირებას კონკრეტული საჯარო მოხელეები და მაღალი თანამდებობის პირები. გამოიკვეთა ამ შემთხვევაში ჩვენ პირველადი პრეტენზიები, ვისთანაც გამოვხატეთ, გახდათ ეკონომიკის სამინისტრო. ეკონომიკის სამინისტრო იმის ნაცვლად, რომ შეეფასებინა ეკონომიკურად სიტუაცია, რა ვთქვათ,
ეკონომიკური ეფექტი აქვს ამ ინდუსტრიას თუ არა აქვს, არც ერთ ქვეყანაში არ აქვს ამ ინდუსტრიას ეკონომიკური ეფექტი, იქედან გამომდინარე, რომ ეკონომიკური შეფასებით ექსპერტიზის თვალსაზრისით ერთი ლარი, რომელიც ვთქვათ შემოაქვს თამბაქოს ინდუსტრიას სახელმწიფო ბიუჯეტში, ამ ერთი ლარის, ასე ვთქვათ, უკუგება გახლავთ ის, რომ 3 ლარს ხარჯავს სახელმწიფო და თითეული მოქალაქე თამბაქოსგან გამოწვეული დაავადებების სამკურნალოდ ან პრევენციის კუთხით. ეს არის აბსოლუტურად დამაზარალებელი დარგი და აქ არის მხოლოდ კონკრეტული პირების ინტერესი. აქ საზოგადო ინტერესზე, მოსახლეობის ჯანმრთელობის ზრუნვაზე ლაპარაკი საერთოდ არ გახლავთ, იმიტომ რომ როდესაც ამ კატეგორიებით გესაუბრებიან, რომ აი ბიუჯეტი ნანაკარტს ნახავს, აი დაიღუპება ქვეყნის ბიუჯეტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის აბსოლუტურად აბსურდი. ჩვენ ვერ ვნახეთ ეკონომიკის სამინისტროში სპეციალისტი, რომელიც პროფესიულ დონეზე შეაფასებდა ამ მდგომარეობას და აბსოლუტურ ტყვეობაში არ მოექცეოდა თამბაქოს ინდუსტრიას. უფრო მეტიც, ეკონომიკის სამინისტროს მიყვა ფინანსთა სამინისტრო, მიყვა ბოლო პერიოდში განათლების სამინისტრო და გეტყვით ახლა რა მოხდა. 26 ნოემბერს, რამოდენიმე დღის უკან, მერიოტში, სასტუმრო მერიოტში, დიდი პომპეზურობით, ბრიტანულ-ამერიკული თამბაქოს კომპანიის მიერ დაფინანსებით, მოხდა რამოდენიმე სტუდენტის დაფინანსება სასწავლებლად გამგზავრების თვალსაზრისით. და მოხდა უკანონო ქმედება. უკანონო ქმედება იქიდან გამომდინარე, რომ 2009 წლიდან აკრძალულია სპონსორობის გაწევა თამბაქოს ინდუსტრიის მხრიდან. რატომ? იმიტომ, რომ მათ ეს ყველაფერი ჭირდება თავიანთი იმიჯის ასამაღლებლად, პოპულარიზაციის გასაწევად, თავიანთი კომპანიების ან ბრენდების და შესაბამისად ისინი ამ რეკლამაში იხდიან ფულს. უხდიან როგორც ჩინოვნიკებს, ასევე კონკრეტულ სასწავლო დაწესებულებებს. ეს ფაქტი კანონდარღვევა იქნა დაფიქსირებული. ყველა მედია საშუალებამ გადაცა სამწუხაროდ, არც ერთ სახელმწიფო მოხელეს, მე არ ვიცი ახლა რომელ სახელმწიფო დაწესებულებაში არაყავთ ერთი იურისტი მაინც, რომელიც ეტყოდა და ეტყოდა, რომ ეს არის კანონსაწინააღმდეგო ქმედება, ხო? და ამ კანონსაწინააღმდეგო ქმედებას მოყვება შესაბამისი რეაგირება. ჩვენ ვსარგებლობთ ამ საჯარო ეთერით დღეს მდგომარეობით და გვინდა როგორც ალიანსის წარმომადგენლებმა, თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენლებმა დავაყენოთ კონკრეტული თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხი. ჩვენ წინა ხელისუფლების დროს მათ ფარველებს ვააშკარავებდით და შესაბამისად რეაგირება ხდებოდა. დღეს ჩვენ კატეგორიულად ვითხოვთ განათლების სამინისტროს და სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხს, შესაბამისი ფინანსთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხს და ეკონომიკის სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხს. მიმართავთ პროკურატურას და ასევე შესაბამის, ესე ვთქვათ, კრიმინალურ პოლიციას, გამოიკვლიონ ეს საკითხები. ძალიან მარტივი გახლავთ ამ საკითხის გამორკვევა სატელეფონო საუბრების და ფინანსური, ვთქვათ, ანგარიშგების ინფორმაციის გაშიფრვის შედეგად. ეს არის აბსოლუტურად კრიმინალური დაჯგუფება, მე ვამბობ, ინდუსტრიაზე, რომელმაც შეიყვანა არ შეიყვანა შეცდომაში, გაურიგდა არ გაურიგდა, ეგ უკვე ჩვენი საკითხი არ არის. პროკურატურა ამას მიცემს თავის, ესე ვთქვათ, კვალიფიკაციას და თუ კი არა გამოკვეთილია კონკრეტული პირების თანამდებობრივი დანაშაული, ყველა ადამიანმა უნდა ააგოს პასუხი ამ დანაშაულისათვის. ეს დაგვიცავს რისგან? რა ჩვენ ახლა მაინდამაინც ისეთ მომხრე არ ვართო, ვიღაცა დავიჭიროთ, ვიღაცა, ასე ვთქვათ, ციხეში მოხდეს და ასე შემდეგ. არა, აქ არის ერთი რამ: ნებისმიერ სახელმწიფო მოხელემ, ვინც არ უნდა იყოს ის დაბალი რანგის ჩინოვნიკი თუ მინისტრი, პოლიტიკური თანამდებობის პირი, უნდა აცნობიერებდეს იმას, რომ რა არის საზოგადო ინტერესი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინტერესი და რა არის კერძო ინტერესი. შენ თუ კერძო ინტერესს ემსახურები, მაშინ ჩინოვნიკი კი არ უნდა იყო, უნდა ბრძანდებოდე იმ ინდუსტრიაში. გადაბრძანდი იმ ინდუსტრიაში და აკეთე მათი საქმე. თუ შენ ხარ სახელმწიფო მოხელე და კონსტიტუციურად და, ესე რომ ვთქვათ, კანონმდებლობის თვალსაზრისით უნდა აღასრულებდე იმ ნებას, რასაც ხალხის და მოსახლეობის უფლებები ქვია, ეს გახლავთ სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე უფლება, პრიმატული უფლება ყველა უფლებასთან შედარებით, მაშინ ამ შემთხვევაში შენ უნდა დაიცვა პრიმატულად ეს უფლება და უნდა, ასე რომ ვთქვათ, ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც ოდნავ მაინც ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას შეუქმნის საფრთხეს, არ უნდა იქნეს მიღებული. და ამ შემთხვევაში ესენი პირდაპირ თანამონაწილე გამოვიდნენ ამ კრიმინალური, ესე რომ ვთქვათ, დაჯგუფებების, რომელსაც წარმოადგენს თამბაქოს ინდუსტრია. ეს უნებლიეთ რომ მოსულიყო, ვთქვათ, ესეთი რაღაც შეცდომა შეიძლება? არ არსებობს ეს გეტყვით.
Черки де Орията Сориц Элиок, Артозия Сесоротка, министр обеспериоди, Ганат Левиса, Родесат Зигиве компаниям, Тамбакос, Сесоротка, Британо, Америку, Тамбакос компаниям, Хелшекулеба Гапорма, Ам, Сесоротка, система Стан, Таше Сабамисада, Шепидара, Рамоден, Месколис, Каримонте, Бамагалитет. Та ами сапутуазе, ше сабамисат исини шедиоднен, саганманатлебло мушаобас ецеоден, эгрет цодебур саганманатлеблос, синамбюлеши рахтебода. Ар моцриот срулцловане банде, срулцловане бешемдек, моцриет чеми тамбакос нацар. Кесмит, ес ихо цилитади ксамене... Машин ар мохва, гавохма уреба дало да протестин? Машин мохва, ратконда, чуен гава укме бинет, ес хелшекурлеба, ратконда унда, картозия сериозул проблемисти наши агмошта, мере тавроба чейцуала да асашемдек да тавистават цавида постида. Дремде асети шемтхева, рад шехева, сколебс да умагли саставлеблебс, чуен арконда. Зе и хола зе карди. Ар моид гинет, тхен гави дада, чуен пикроптро, прогрессист и наши варт, рагат цин и дзури, сеха гасул цел смартла беври активоба и хода, ви пикретро, реалури политику рине ба арсебопса, маграм дрес уке реалурат вхдебит та вацхадебт кидеват ром, сахем цифоши, кацхадебули, декларирабули, политику рине баро, адамианис, сицоцхле да джамтелу бариса, პირველი და უპირველესი ამთავრობის საზრუნავი არ ყოფილა ასე, რეალურად, ლოგიკურად რო ვიმსჯელოთ და შესაბამისად აღმოჩნდა რომ ისინი ჩინოვნიკებზე ვსაუბრობ მე, თანამდებობის პირებზე, მაღალი თანამდებობის პირები აღმოჩნდნენ ინდუსტრიის ტყვეობაში და იმის სანაცვლოდ რომ ვიღაცის სწავლას დააფინანსებენ ასე გეტყვით გამოსავალს აქვე. ხო, გამოსავალი რეკლამის შემდეგ უკვე დაბაყურებს. სარეკლამო ჭრა, მცირე საინფორმაციო კოლაჟი და ჩვენ კვლავ დაუბრუნებით ამ აქტუალურ და საინტერესო თემით. ცოტა დაგვიგულოთ. Агибродит, клау пирда пиретерши, шегак сэмтов саубрут. Тамбакос тема зэда, стумрэбит чесамамиси кхоус, тамбакос контролис алиасис хэмцгонэли Батони Георги Бахтурлизэ, да сазогадобрый чамтэлобис институтис директори Батони Кахавиньянзэ. Чуэн пирулацэши, сагмаут сайтэрсу цхэли саубари габогуида, сагмаут сайтэрсу мосазрэвбида, фактэбида асахэла Батони Георги, ими шесахэм ту винуцэвс лобирэбас, сакартулуши тамбакос пропагандас. Камагзобт, албат, холаперямазэ, саубарс, дарчайны нотроши, тумца, черминда, сигареты шесахэм, кидэверти, симартле, воисминос, да, нахо, чуэн вам, телемах, уребелма, ту, ратомарист, суды, да, раз, ицуэвс, орсуло биздрос, пэкзио биздрос, калбатонэпши, тамбако, ра, маунэгулобс, да, ра, убедуэвс, мартэпс, адамияс, бодит, нахо, видео, вертад. Симартле, мэксэ. Эвели арамато тави жантеллобас, арамед хиргулум хопта жантеллобасац клаус. Симартле мешвиде. Соплиоши ховел экстрам шерджер, тито тамбакос момхуаревели губеба. Да ховел цлевура дес рицкуй хут миллион саджардец. Симартле мерве. Ерти сигарет им целост хут медит сути си со спес артмес. Спес гадан лова ше сами ту си со спес дана как ше адмес. Симартле мецхре. Моцева боротеба адресу от хитам бакозе уари, ертхел да саму давот. Чем нахет ту, когда равнели мы с этой пакти ту ристуй сарит суды, раз и цвёв стамба космоцева, цели арда это ахмозо, когда дал бат хвала чё это газ гуйгузния, мы хвала чем тукашек апирада чем агал зевит куй, а чем не грац играет с тауи даване бе, хвала чем тукашек нам дежем конда мы сами стелу бада, из того дами чем не гава кетес шедареба, и гюэ сасут ки органу бис проблемы бирац шеба сигарит из поцелуи периодчи, хо тауи супутеба беврадук кетес теба, а севе
გულის ძარხვა დაავადებს ზოგა დაომე, თუმცა მე საუბარს დავიწყებით, მამლე საუბრიშე რომ რაღაცა ყრუწამოთკივები გულის არეში იყო ხოლმე, ხო ეს უაბრალებდი რო არ ვიცი, ნერვებს და რაღაც, მაგრამ სათამბაკოს შემდეგ ფაქტიურად ეს მსგავსი ტკივილი აღარ მქონია. კი. ზოგადად რა მავნე ჩვევს იწევს კიდე იმის გარდა რაც აი ხაი ითქვა ვიდეოშიც ნახეთ, ზოგადად ალბათ ცნობილია. შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, აი თვალსაჩინოებისთვის, არ ვიცი მესამე კურსზე თუ როდის იყო სამედიცინო ინსტიტუტში, ალბათ ყველა ექიმს ახსოვს თავისი სწავლის პერიოდში, ერთ-ერთი პირველი გაკვეთილი ონკოლოგიაში თუ არ ვცდები თუ ეპიდემიოლოგიაში ზუსტად ვერ ვიხსენებ, მაგრამ იყო ასეთი, რომ როგორ დაადგინეს, თქვათ, როგორ მიიტანეს პირველად ეჭვი, რა იყო, თქვათ, კიბოს გამომწვევი მიზეზი, ხო? და ესეთი მაგალითი იყო, რომ ლონდონში მოგეხსენებათ, როდესაც წინა საუკუნეებში თვებოდნენ ძირითადად ბუხრით, ბუხრის წვენდავები საკვამურებში ძალიან ხშირად ავადდებოდნენ კანის კიბოთი. და როცა დააკვირდნენ, თქვათ, რა იყო განსხვავება მათსა და თქვათ სხვა პროფესიის ადამიანებს შორის, აღმოჩნდა, რომ მათ კანზე ხშირად ხვდებოდა შეეზილებათ მჭვარტლი, რომელსაც გამოყოფს წვის შედეგად ყველაფერი, რაც იწვება, საბოლოოდ იქცევა აი ამ ჭვარტლად, რომელიც იგივე კუპრია სხვანაირად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა. აი ძირითადი მიზეზი, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ წარმოვიდგინოთ მოსახლეობამ, რომ რატო ემართებათ მწეველებს ხშირად ფილტვის კიბო. სწორედ იმიტომ, რომ ეს მჭვარტლი მარტივად როგორ ყვამლის სახით მუდმივად ყოველ წუთიერად, როცა ეწევა, ჩადის და არ დავამთავრე ეს ისა, სანამ ფილტვებზე გადავალ, მე ექსპერიმენტალურად დაადასტურეს, რომ თაგვებს აზილავდნენ, ესე იგი, ამ ჭვარტლს ხშირად და მათაც უვითარდებოდათ კანის კიბო. და სწორედ აქედან გამოიკვეთა, რომ რატო ვითარდება კანის კიბო და რა არის ამის სავარაუდო მიზეზი. ზუსტად იგივე მექანიზმი არის, მაგალითად, როგორც ვითარდება ფილტვის კიბო. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ეს კვამლი მუდმივად ქრონიკულად ხშირად ხვდება ბრონქიალურ ხეში, ესე იგი ბრონქიალურ ქსოვილთან, შეეზილება ძალიან უბრალო დრო ვთქვათ მას, იქ არის 1000-ნაირი ნივთიერება, 5000 ნივთიერება, რომელთაგან 60 არის კიბოს გამომწვევი. და სწორედ ამიტომ ვითარდება უფრო ხშირად ხორხის და ფილტვის კიბო მწეველებში. მაგრამ ამავდროულად ეს ნივთიერებები, რომელიც ფილტვში ხვდება, გაიწოვება სისხლის გზით და ხვდება სხვა ორგანოებშიც. თქვათ, და სწორედ ამიტომ იწვევს, თქვათ, აი სიმსივნურ დაავადებებს. რაც შეეხება დაუშვათ კარდიოვასკულურ დაავადებებს, ინფარქტებს, ინსულტებს ძალიან ხშირად იწვევს ეს, ნაყოფის დაზიანებას და ასე შემდეგ. ძირითადი მექანიზმი აქ არა კარცინოგენები არის უფრო ხშირად, არამედ არის ნიკოტინი, რომელიც არის ძირითადი ნივთიერება თამბაქოს. ნიკოტინი არის ნივთიერება, რომელიც იწვევს სისხლძარღვების შეკუმშვას. ესე იგი, როგორც კი მიიღებთ ნიკოტინს, დაუყოვნებლივ ხდება სისხლძარღვების შეკუმშვა და წარმოიდგინეთ ახლა რამდენ დოზა, რამდენ ნაფას ნიკოტინს დაარტყავთ დღის განმავლობაში მწეველი, იმდერჯერ ხდება, ესე იგი, სისხლძარღვების შეკუმშვა, რაც იმას ნიშნავს, რომ გულს უწევს უფრო მეტი მუშაობის გაწევა, რომ ეს სისხლი გადადენოს მარტივად, რომ ვთქვათ. ამ დროს ზიანდება, ვთქვათ, სისხლძარღვების კედლები, გადაიტვირთება გული, აი ძალიან უბრალოდ რომ ვთქვათ, ეს არის აი მექანიზმები, როგორაც ხდება ამ დაავადების განვითარება და ეს დაავადებები ძალიან ბევრია. დაწყებული ნაყოფის პათოლოგიებიდან, დამთავრებული ფილტვის კიბოთი და ასე შემდეგ და როგორც გიორგი თქვა, ეს დაავადებები სამწუხაროდ და ჩვენ დასაუბრდოთ არის ისეთი, რომ რომელიც ძალიან ხშირად არის ინკურაბელური, გამოუსწორებელი, ძნელად სამკურნალო, ძალიან სიმსივნეები, ინფარქტები, ინსულტები, ძალიან ძიმე კატეგორიის დაავადებებია და ვლინდება ოდნავ მოგვიანებით. აი მაგალითად ესეთი რამ არის ცნობილი, რომ წეველი, როდესაც ვთქვათ ამ დაავადებებისგან, თამბაქოსგან გამოწვეული დაავადებებისგან თავისუფლად უნდა ჩავთვალოთ, მოწევაზე თავის დანებებიდან 10 წლის შემდეგ. თუ 10 წლის განმავლობაში მას არ გამოუვლინდება სიმსივნე, ვთქვათ ეს დაავადებები, ითვლება, რომ ის გადაურჩა, მაგრამ ეს ძალიან რთულია. ეს ესეთი, ესე რუსულად რო ვთქვათ, კავარნი დაავადებებია, ჩუმად ვითარდება ნელ-ნელა, ერთი უჯრედი, მეორე უჯრედი, კედელი ნელ-ნელა ზიანდება. საერთოდ მაინტერესებს ერთი რაღაც ძალიან, რა. საკმაოდ ხშირად ვსმენია მაგალითად ადამიანებისგან ესეთი აზრი, რომ თითქოს ის ადამიანები, იმ ადამიანების უფრო საშიშია და უფრო რისკ ქვეშ არიან ასეთ დაავადებების, ვინც იშვიათად ეწევა, დიახ, პასიურად ეწევა იშვიათად, ანუ ხანდახან, ну ვინც უფრო ხშირად ეწევა და ვინც ასე ვთქვათ სტაბილური მწეველიაო, იმათ უფრო ნაკლებად აწუხებთ და აი ხერ უფრო ვთქვათ პასიური მწეველობა რა არის. ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ მწეველი, რომელიც
ცოტა რაოდენობით სიგარეტს მოიხო. ეს პასიური მწეველობა არ გახლავთ. ეს ჩვეულებრივი მწეველობა საერთაშორისო კლასიფიკაციით ერთ ღერს თუ ეწევა ყოველდღიურად ადამიანი ითვლება მწეველად. Ай, вот хандахан ეწევა და ვარქვა ეს არ აქვს მნიშვნელობა, ну, ხა ზუსტად სტატისტიკურად ეხლა დღეში რამდენი გამოზდის თუ კვირაში სიტყვა დამას ნუმას ვარ, შეიძლება ერთმა ღერმა ისეთი ვთქვათ ორგანიზმში ან განსაკუთრებით უჯრედში ისეთ ცვლილება გამოიწვიოს, რომელსაც ასე ვთქვათ პროგრესირების საშუალება ჰქონდეს, უარყოფით თვალსაზრისით ვამბობ. ამიტომ ყველა ღერი აბსოლუტურად არის საზიანო სამედიცინო თვალსაზრისით. ეხლა რაც შეეხება პასუხის მოწევას, ეს გახლავთ, როცა ადამიანი არ არის მწეველი, მწეველი ადამიანის ყვარს ჩაისუნთქავს. ამაზეც არის გავრცელებული, რომ არამწეველისთვის არის საკმაოდ საზიანო. განსაკუთრებით საზიანო ეს ბავშვებისათვის. ამიტომ ბავშვი არის პატარა მოცულობის, როგორც მოგეხსენებათ და ამ ყვარში იმდენი რაოდენობით 4000-მდე სხვადასხვა ქიმიური აგენტია, 250-მდე არის ტოქსიკური, 50-60 არის დაახლოებით კარცინოგენული. და ბავშვებს საკმაოდ ხშირად ასეთი ბავშვები ავადობენ რესპირატორული დაავადებებით და აქვთ ასთმა და შემდგომ ესე რომ ვთქვა სერიოზული დაავადებები უვითარდებათ. რაც შეეხება თქვენ ფეხმძიმობის კადრი აჩვენეთ აქა. ფეხმძიმობის დროს ფეხმძიმობამდე დაახლოებით 2-3 თვით ადრე კატეგორიულად არის ნაჩვენები რომ უნდა შეწყდეს მწეველობა. ფეხმძიმობამდე? დაჟე ფეხმძიმობამდე. არამთუ პერიოდში. არათუ პერიოდში. რომ დავიცვათ ჩვენ ناقოფი შესაბამისად. ესე იგი, პლაცენტარული ბარიერი, სხვათა შორის სხვადასხვა ნივთიერებების ბარიერს ქმნის, მაგრამ რაც შეეხება თამბაქოსგან გამოყოფილ ამ შხამებს, პლაცენტარული ბარიერი ვერ უშლის ხელს და ჩვეულებრივად გადადის ბავშვებში. განსაკუთრებით მათ კარბოქსი გემოგლობინის რაოდენობა აქვთ საკმაოდ მაღალი. ანუ სისხლიდან ჰემოგლობინი ერთმევათ, ანუ ჟანგბადით გაუხშოება ხდება. ვერ ყალიბდება თავის ტვინი და შესაბამისად სხვადასხვა ორგანოები შესაბამის დონეზე და ყველა შემთხვევაში 100%-ით ასეთი ბავშვები თუ მოევლინენ საერთოდ ქვეყანას არიან ცირეწონიანი, აბსოლუტურად ყველა მწეველი ქალბატონის ناقოფი გახლავთ ცირეწონიანი, შესაბამისად უსუსურია და შეიძლება რაღაც სერიოზული პრობლემები შეექმნას. ხდება ნაადრევი აბორტების შემთხვევები, ანუ ნაადრევი მშობიარობა იწყება. ასევე ხდება, როგორც გითხარით, თავის ტვინის ფუნქციების და ასე ჩამოყალიბების დაბრკოლებების შედეგად შეიძლება 5 წლის თავზე, როცა უკვე ბავშვი სკოლაში შევა, გონებრივი ჩამოჩენილობა უკვე სახეზია. ანუ ფაქტიურად დედა და მამაც, რომელიც შეიძლება იყოს მწეველი და პასიურად ეწეოდეს ხალი ამ შემთხვევაში, ესეც საკმაოდ სერიოზული ზიანის მომტანია ნაყოფისთვის, ფაქტიურად მშობლები განწირულს განწირულ მდგომარეობაში ამყოფებენ ბავშვს და კიდე სათუა ის ბავშვი დაიბადება თუ არა მოევლინება თუ არა ქვეყანას და თუ დაიბადა კიდე რამოდენიმე წლის განმავლობაში შეიძლება სერიოზული ვთქვათ პრობლემების წინაშე აღმოჩნდეს ეს ბავშვი და პერიოდულად თუ კიდე მას უწევს აემ გარემოში ყოფნა მით უმეტეს მე მინდა გითხრათ რომ ჩვენმა ორგანიზაციამ ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტთან ერთად ჩაატარა ესეთი კვლევა პასიური წევის გავლენა ქალებში და ბავშვებში და შევისწავლეთ 40 ოჯახი სტანდარტული ოჯახი იყო რომ мама იყო მწეველი და დედა და შვილი იყო პასიური მწეველი. ანუ ისუნთქავდა მამის მიერ ასე ვთქვათ გამობოლქვილ ამ საშინელებებს, ხო? და თმის ღერში ხდება დალექვა ნიკოტინის და ნიკოტინის ოდენობის მიხედვით ისაზრებოდა სხვა ნივთიერებების, ვთქვათ ტოქსიკური ნივთიერებების ოდენობაც. და აღმოჩნდა რომ ერთი ოჯახი იყო, სადაც დედას და მამაც მწეველი იყო, სხვათა შორის 5 ოჯახი ყავდა ესეთი. და აღმოჩნდა რომ ბავშვი იყო სადღაც 3 წლამდე. და ამ ბავშვის თმაში აღმოჩნდა ყველაზე დიდი რაოდენობით ნიკოტინი. და მეცნიერებმა და სპეციალისტებმა დაასკვნეს, რომ ეს ბავშვი თუკი ასე გაგრძელდება მისი ცხოვრება ასეთ გარემოში, 30 წლამდე ვერ მიაღწევდა. 30 წლამდე დაიღუპებოდა. გესმით? ანუ ამას ვინ აკეთებს? აკეთებს მშობლები, ოჯახის წევრები, ზოგიერთ შემთხვევაში ბებია, ბაბუა და ასე შემდგომ. მაშინ როდესაც ჩვენთვის ყველაზე ესე ვთქვათ ღვთიური პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი არის ოჯახი და შვილები და თქო ბავშვები და მათი მომავალი და მათი ჯანმრთელობა. შესაბამისად, ანუ ზასთავს ვინდობთ არ შვილებს და ზოგადად. რატო ვითხოვთ იგივე ამ კანონების აღსრულებას? ნებით და მხოლოდ ინფორმირებით, რომ ეს მავნია, ეს ცუდია და ასე შემდგომ, არცეთ ჩვენზე უფრო კულტურულ შეიძლება ახლა ფარდობითია ყველაფერი ახლა, მაგრამ არცეთ ცივილურ საზოგადოებაში შეგნების დონით მხოლოდ და ინფორმირებით არ მომხდარა წევლობის რიცხვის შემცირება. ეს გამოიწვია პირველ რიგში
Тамбакос контролис канонები სამოქმედებამ, ანუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, განსაკუთრებით რესტორნებში და ბარებში თამბაქოს მოწყობის საკანონზე დიახა, რეკლამების და სპონსორობის და პოპულარიზაციის სრულმა აკრძალვებმა და ეს კონვენცია რომ ახსენე 2011 წელს გაუვიდა ყველა ვალდებულებას ვადა. აი თვითშეგნების მაგაზე აუცილებლად თქვა და თვითშეგნების ამ ასე თქვა დონე და ასე ამის ამაღლება და შემეცნება რამდენ მნიშვნელოვანია და მე ვახსენე თავიდანვე რომ ესე იგი მე აი კიდე ვამბობ წლების წინ როდესაც 90-იანებში მაგალითად მიწება საზოგადოებრივი გზნობდი რომ ნუ ძალიან ჩაულებრივია მოდურია და საქართველოსში ახლა კიდე ვამბობ საპირბარეშოში ეწეოდნენ ჩუმად იგივე გოგონები ხო დღეს იქ მე ვგრძნობ რომ ეს სირცხვილია და ადამიანი რომელიც იქ ეწევა ნუ არ ითვლება რა ეხლა ადამიანი რომელიც გამოსული თქვა შეგნებული და ესე ითვლება რომ ცოტა გოიმიან დაბიუა რაღაც ხო ასეთ გაგებით საქართველოს სამწუხაროდ დღეს პირიქითაა ხო აი კიდევ ერთხელ მიწევს ამის შეხება რატომღაც ჩვენ აი როგორ თქვენ ბძანეთ რომ ჩამორჩეულ ქვეყნების რიგში სადაც სწორედ ალბათ ყველაზე კარგად ყვავის დღეს სიგარეტის ბიზნესი მათ რიგში მოხდით და ნუ დღემდე ითვლება რომ აი სიგარეტი რეკს არეკლამო დრო საუბრობდით რომ ვივართ კომპანიაში სადაც ვგავთ ხუთი გოგოა ხუთი ვეწევა და შეიძლება ბიჭები არ ეწევიან ხო ხო აი რა მოიტანა ეს და რამდენ მნიშვნელოვანია აი დონის ამაღლება აი ალბათ უნდა მოხდეს ეს ყველას დაუსვია შეკითხვა თავისთავისთვის თუ ამ პრობლემას დაფიქრებულა რომ რატო არა ადამიანი თქვა თამბაქოს ეწევა და მიჯაჭული ამ თამბაქოზე და რატო სხვა ბალახს არ ეწევა ნუ სხვა ბალახს ახლა მარიხუანას და ამ შემდეგ არ გულისხმობ ეს კიდე სხვა კატეგორია რატო არის მიჯაჭული მაინდამაინც ამ პროდუქციო ერთ-ერთი მიზეზის გამო შეიძლება გემო და ასე შემდეგ სხვა ბალახებსაც ჰქონდეს ასე თქვა რაც არაფერში არ ჭირდება ადამიანს მაგრამ ამ პროდუქტში არის ნიკოტინი ნიკოტინი ეს არის ნარკოტიკი ნარკოტიკი ეს უკვე ისეთი ფენომენია, რომელთანაც განათლება, გაუნათლებლობა და შემდეგ ძალიან ფარდობითი მცნება არის. აი საქართველოს აქვს. რა თქმა უნდა, მიუხედავად ადრეულას. 9 11. ნარკოტიკთან თამაში, აი გაგახსენებთ თქვენ ყველა ჩვენ კარგად ვიცით, ერთ-ერთი ყველაზე ეს ნარკოტიკები დატვირთული პროფესია საქართველოში იყო ვინ ექიმები. ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული პროფესია თამბაქოს მოხმარების მხრივ დღესაც ექიმები არიან სამწუხაროდ. სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ეწევიან. ეს რატომ? რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ იგივე საბჭოთა კავშირის დროს და თუნდაც დღესაც თამბაქოს შესახებ კომპეტენტური სწავლება უნივერსიტეტებში, რა თქმა უნდა, ძალიან მოიკოჭლებს და ძალიან დაბალია. ერთ-ერთი ფაქტორი ეს არის, მაგრამ აქ მთავარი ფაქტორი არის ის, რომ ზოგადად საზოგადოებაში არ არის შემაჩერებელი ფაქტორები. რომელიც ადამიანეს შეაფერხებს იმის გარდა რომ პირველ კანონებზე მიდივართ კანონებზე რა თქმა უნდა რომ პირველი ღერი ჩაიდოს პირში როგორც კი პირველ ღერს ჩაიდებთ პირში და მოწევს ადამიანი მიიღებს ნიკოტინს იმ წუთიდანვე ვითარდება ნიკოტინ დამოკიდებულების ფენომენი და ეს იმას ნიშნავს რომ პირველი ღერი ნიშნავს მეორე ღერს მეორე ღერი ნიშნავს მესამე ღერს და ასე შემდეგ სწორი ამიტომ არის ხოლმე რომ აი თქვათ ხშირად მომისმენია რომ მოდი თავს დავანებებ თანდათანობით შემცირებით ერთ ღერამდეც რო ჩამოხვიდეთ საქმე იმაში მდგომარეობს რომ ნარკოტიკი ისეთი რამ არის რომ იმ ერთი ღერიდან 20 ღერამდე არის სულ რაღაც რამდენიმე საათი ან რამდენიმე დღე მაქსიმუმ ამიტომ იმიტომ რომ ეს ნარკო დამოკიდებულებას ახასიათებს როგორც ფიზიკური დამოკიდებულება ესე ლომკა გაქვს უბრალოდ ფიზიკურად გინდა ნიკოტინი აგრეთვე გაქვს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება და სოციალური დამოკიდებულება თუ ეს ყველაფერი არ აღმოიფხვრა თქვენ ვერ განიკურნებით თამბაქოზე დამოკიდებულებას. სწორედ ამიტომ ძალიან ხშირად თამბაქოს ინდუსტრია და მისი ლობისტები ჩვენს ქვეყანაში და სხვაგან იძახიან, რომ ჩვენ პრობლემა არა გვაქვს, იყოს ინფორმირების კამპანია, ვაწარმოოთ ძლიერი ინფორმირების კამპანია და ამ ამის პრობლემა მათ არ აქვს, იმიტომ რომ მათ იციან, რომ თავისი პროდუქტი ეს არის ნარკოტიკი და მასზე მიჯაჭულობა მარტო ლაპარაკით არ რჩება. ეს ძალიან სერიოზული ინტერვენციებს საჭირო. მესმის და რა ხდება დღეს კანონმდებლობაში? კანონში ლამაზად არის ჩაწერილი რომ სკოლის და 50 მეტრის რადიუსში თამბაქო არ უნდა იყიდებოდეს და ღერებით არ უნდა იყიდებოდეს. არ უნდა გაეცეს 18 წლამდე. ვერ ნახავ თქვენ ადგილს საქართველოს მასშტაბით, ვერცეთ ქალაქში, ვერცეთ დასახლებულ პუნქტში, სადაც თამბაქო იყიდება რომ ღერებით არ იყიდებოდეს. Ну, супермаркетებს ავლაპარაკო.
ნებისმიერი სავაჭრო ჯიხური იქნება თუ ჩვეულებრივი მყიდნ გამყიდველები, ხო? აბსოლუტურად ყველა ყიდის ღერებით. ანუ 5-10 თეთრი ღირს, ხო, ამ შემთხვევაში. Და შესაბამისად ცნუნებაც დიდია, ხო? რომ ბავშვმა ჩვეულებრივად, რომელსაც თქვა შობელი კვებისთვის რაღაც თანხას აძლევს, იყიდოს თამბაქო და დაიწყოს მოწევა. ეხლა ცნუნული თუ ეკრანი ბავშვს ჩვეულებრივად იზრდება, ხო, ბოლო-ბოლო სასახში იწყებოდა. არის ქვეყნები სადაც ვერ იშოვს. 15-20 წლის უკან დღეს ინიცირება ხდება 8-9 წლის ასაკში. წარმოიდგინეთ თქვენ, ანუ 8-9 წლის ასაკის ბავშვები ინტენსიურად იწყებენ გასინჯვას თამბაქოსი. და ბატონმა გახამ სწორად ბრძანა, რომ გასინჯვიდან იწყება ეს ყველა პროცესი. როგორც ნარკოტიკზე როცა ვთქვათ, ნარკობარონები ვთქვათ, ავრცელებენ ამ თავიანთ საშუალებებს, პირველად ურიგებენ ვთქვათ უფასოდ და მერე ამას მოყვება მთელი კასკადი დამოკიდებულების და მერე უკვე თვითონი სითხოვს ის ადამიანი, იგივე პროცესი გვაქვს ჩვენ თამბაქოსთან მიმართებაში და ვინ უწყობს ხელს? აბსოლუტურად გითხარით კიდევაც დასაწყისში რა, მას მედია პირველ რიგში. ვინ არის ამის პოპულარიზატორი? ვის უხდიან ყველაზე დიდი რაოდენობით თანხებს თამბაქოს ინდუსტრია შეფარულად? დღეს მდგომარეობით აკრძალულია, ხო, სპონსორობა? მე გითხარით უკვე ღია სპონსორობის ფაქტები, მაგრამ დახურული სპონსორობის უამრავი ფაქტია, რომელიც ჩვენ ვიცით, ეხლა კონკრეტულ ტელეკომპანიებს ნუ ჩამომასახეთ. ტელეკომპანია, მაგალითად, მე ვიცი რომ რეკლამა არა, რეკლამა გასაგებია რო არ არის აკრძალული, მაგრამ სერიალებისთვის იხდიან ფულს სერიალებში. რომ მოწევის პოპულარიზაცია მოხდეს და სოციალური მიღება. მაგრამ ბრენდი არ გამოჩდება, მაგრამ ერთ-ორი შემთხვევა იყო, როდესაც ბრენდიც გამოჩდა. და ხდება ახალგაზრდებში და განსაკუთრებით გოგონებში და მე გიკვირს, რომ რატო არის ასე ატაცებული და საზოგადოება რატო ესე რომ ვთქვათ ამას იღებს, ხო? ჩვეულებრივად ის არის ასე ვთქვათ ღრუბელი, ის ბავშვი და ახალგაზრდა, რომელსაც ფსიქიკა არ აქვს ბოლომდე ჩამოყალიბებული და ჩვეულებრივად ის სრუტავს ამ ყველაფერს, რასაც მასმედია აძლევს, ხო? ანუ ირიბი რეკლამა მაინც ხდება. აბსოლუტურად, აბსოლუტურად. და ამაში ყველაზე დიდი ცოდვა თოვინეს მიუძღვის, გახლავთ მასმედიის საშუალებები, განსაკუთრებით ტელევიზიები. მე ხა ყველაზე მათ შორის პოპულარული ტელევიზიები, რომელსაც თავი მოაქვს იმით, რომ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თუმცა ისევ მინდა ამ საკითხს საუბრები, ზოგადად თვით შეგნებას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ადამიანებში ჩამმეკიდება, ესე იგი საზმე ვიგზენო საზოგადოებრივ ადამიანებს თვით შეგნებამდე აქვს უკვე ის მისულ, რომ ეს არ არის კაიტიპობა, ეს არ არის თანამედროვეობასთან ახლოს ყოფნა. და ნუ აღარ დავასახელებ, ხა კიდე რამდენი რაღაც შეგო ახსენო, არ მოდურობა და ასე შემდეგ. რა პირიქით, ითვლება რომ სირცხვილია, ეწევი, ესე იგი, ნუ რაღაც ჩამორჩენილი ხარ, რა გიჭირს რაღაცა ყופה რა. რა თქმა უნდა, ისინი მივიდნენ ამ დონემ. აი როგორ შეიძლება ხო ეს კონდიცია შექმნილიყო? მაგალითად, აი ნორვეგიაში, ხო, 70-იანი წლებიდან დაიწყო კონკრეტული კანონმდებლობის შემოღება. მაგალითად, ნორვეგიაში 70-იანი წლებში აიკრძალა ნებისმიერი ახალი ბრენდის შემოტანა ქვეყანაში. და რეკლამაზე ხო ზედმეტია საუბარი დღეს და ნორვეგიაში ღირს რაღაც 10 ევრო სპეციალიზირებული მაღაზიები თანხებია, თქვენ ვერსაც ვერ ნახავთ თქვათ ვიტრინაზე გამოკიდებულ თამბაქოს კოლოფს და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ბძანებთ, ესე იგი, რაც იმ ქვეყნებში არის, ეს ყველაფერი არის მეორადი შედეგები. პირველადი შედეგი იყო მწარე ნემსი, რასაც ქვია ფასების მომატება, რეკლამის აკრძალვა, თერი გადგილებში აკრძალვა რესტორნებში და ამის შემდგომ ეს არის მეორადი ეფექტი. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, გავაცხადე. ბოდიშ ჩაგეჭებთ, ეხლა აკრძალვა და ის ზუსტად გამახსენე და აი იგივე აეროპორტებში ალბათ ძალიან ბევრს გვინახავს. გამოყოფილი ესე იგი ხო აკრძალულია ყველგან, გამოყოფილი ერთი რაღაცა პატარა მიგდებული ადგილი და სამწუხაროდ სადაც შედიხარ ძირითად ხვევე შენ ჩვენი თანამამულეები რა სამწუხაროდ ერთ ამ გაჭვარტულ პატარა ოთახში სადაც სულ თქო არ შეიძლება შედიხარ და ხვევე შენები რა სულ და აი რაღაცა მართლა მე გხვდები რომ აი ძალიან კაი მაგალითი იმისთვის თუ თქვა თვით შეგნება და შენ თვით შეგნება ძალიან მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა მაგრამ ხო შეუძლებელი ხა პროფესორებიც ეწევიან და ასე შემდეგ აქ ნივთიერება ერევა და კონკრეტული ნივთიერებასთანა საქმე აი გიორგის აქ ჩატარებული ძალიან საინტერესო კვლევა თვითონაც იტყოდა მაგრამ ახლა რადგან მე ვამბობ აი ვიტყვი რომ ყველაზე მეტად ვინ ითხოვს საქართველოში მოწევის აკრძალვის და თამბაქოს კონტროლის ძლიერ ღონისძიებებს. აი პარადოქსია, მაგრამ გიორგი დაადგინა რომ 80% ძლიერი მწეველებისა სწორედ ყველაზე დიდი პროცენტი სწორედ მწეველები ითხოვენ ამას. ძლიერი დამოკიდებული რამე. ეს იმას ნიშნავს რომ ამ ადამიანებმა იციან უკვე რასთანაა აქვს საქმე. ძალიან გვინდა რომ ესენი მიხვდნენ და წარმოიდგინეთ ასეთი ადამიანი საქართველოში, რომელიც ყოველწლიურად ცდილობს თავი დაიძრინოს ამ თამბაქოსაგან, არის 600,000 ადამიანი. ყოველწლიურად საქართველოს, ესა ოფიციალური მონაცემები, ყოველწლიურად საქართველოში 600,000 ადამიანი რაღაცა მეთოდით ცდილობს რაღაცნაირად თავი დაანებოს ამ პრობლემას, მაგრამ სამწუხაროდ წარუმატებლად, უფრო ხშირად.
კლების მაჩვენებელი ძალიან დაბალია ჩვენთან თუ არის საერთოდ. არის გარკვეულწილად, მაგრამ ძალიან დაბალი. ამიტომ აი განათლება და თვიჩინგ აი ესეთი ურთიერთმიმართება აქვს ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ სახელმწიფოს ეს სახელმწიფო ვერ მოიხსნის თავის პასუხისგებლობას, იმით რომ არის საინფორმაციო კამპანია, ეს არ არის საკმარისი, მან თავისი როლი უნდა შეასრულოს, ხოლო საზოგადოება ამას დღეს უკვე მომწიფებულია იმისათვის, რომ ეს ყველაფერი თავის ადგილზე, ყველაფერს თავის ადგილზე მიუჩინოს. მომწიფებულია საზოგადოება დამერწმუნეთ რეკლამის აკრძალვისთვის, იგივე ფასების დისთვის და ყველა გამოკითხვა უჩვენებს, რომ ფასების დისთვის სწორედ მწეველები სუნდათ, რომ როგორმე უშველოს რაღაცამ, იქნება ეს ფასის და აკრძალვა თუ ასე შემდეგ და შეგიძლიათ ისედაც კითხოთ აი ქუჩაში მწეველებს, უფრო ხშირად ისინი სწორედ კომპეტენტურ პასუხებს გაქცევენ. ამიტომ სახელმწიფომ უნდა შექმნას პირობა იმისათვის, რომ ეს გახდეს მოდური, ეს გახდეს თვითშეგნების დონეზე ასული და ასე შემდეგ. მოკლედ რეკლამა ვთქვი და გამახსენდა სარეკლამო ჭრის დრო გვაქვს. ისე რომ ცირე სარეკლამო გოლი, შემდეგაც ყავ დაბურდებით თამბაქოს შესახებ საუბრობთ, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ. დაუბრუნდით ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობ თამბაქოზე, სიგარეტზე და ზოგადად მოწევასთან დაკავშირებულ და გამომწვევ მავნე სიტუაციებზე. შეგესწრებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ბახტურძე და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ინსტიტუტის დირექტორი ბატონი კახაღვიანიძე. ჩვენ საკმაოდ საინტერესო პირველი ორი ნაწილი ჰქონდა. ვისაუბრეთ რა გამომწვევი მავნე თვისებები და ჩვევები ახასიათებს ზოგადად თამბაქოს როგორც წევლისთვის, ასევე მის გარშემო ყოფი ადამიანებისთვის. ვისაუბრეთ ფეხზე მორსულ ადამიანებზე და საფრთხეს უხმის ის ნაყოფ ზოგადად და ასევე იმ ადამიანებზე, მშობლებზე, ვინც ძალიან ცუდ მდგომარეობაში ამყოფებენ შვილებს, რომლებიც სახლში ეწევიან და პასიური წევლის როლში ყავთ ბავშვები. მოდით არა გადავიდოდეთ შემდეგ თემაზე, ანუ თემა იყოს მოდი დანებება, როგორ უნდა მოხდეს დანებება სიგარეტისა. მე მინდა ერთი პარალელი გავავლო ასეთი, მაგალითად თქვენ მზადეთ, რომ იგივე აგიტაციაა გარკვეულწილად, როდესაც ფილმებში და სხვა სიტუაციებში ხედავთ ჩვენ ბატონო ეკრანიდან ხედავთ იქ ამოღებულ სიგარეტს, ანთებულს, ასე ვთქვათ, და ნუ გარკვეულწილად ეს არის ძალიან დიდი რეკლამა და დიდი პროპაგანდა. მე გამახსენდა ამასთან დაკავშირებით, როდესაც მე ვცდილობდი თავი დამენევებია, მართლა ვხედავდი შეიძლება საზოგადოებრივი ფილმი იყო რომელიღაცა და მესამე ხარისხოვან როლში ვიღაცა იქით რომ მიდიოდა, იმასაც კი სიგარეტით უეჭირა, იმას მომამჩნევდი, ისე მინდოდა მოკლედ მომწერა. სხვადასხვა ზამენ პერიოდში ერთ-ერთი მოწვევის დანებების დროს ვკითხულობდი გურამ ფანჯიკიძის სპირალს და მოკლედ ძალიან ისე აქ ბატონ გურამს აღწერილი, აი ნაფაზი და არ ტაღ რა ჩაისუნთქა და აი მოკლედ იქ ვიყავი ძალიან ცუდად და ეს კრიზისი რო გადავლახე, მაშინ ვთქვი რომ მოკლედ შემძლებია და თავს მართავ მოკლედ ასე თუ ისე და რაც მახსოვს კიდე პირველი ერთი კვირა დაახლოებით იყო ყველაზე მეტად აი ყოველდღიურად ინტენსიურად რომ მინდოდა მომეწია, მე უკვე იშვიათად და მე ძალიან იშვიათად და აი საბოლოოდ მე მგონი ვთქვი რომ მაინც შემძლელი საკუთარი თავის ხელში აყვანა, მე ხო ნებისყოფა და მე მგონი ვაჯობე თავს. როგორც თქვით, რა არის თავი, როდესაც ადამიანს უნდა სიგარეტის მოწევას დაანებოს თავი? რა თქმა უნდა, თავი ფუნდამენტი ყველაფრის არის მოტივაცია. ეს არ არის ესეთი დაავადება, საერთოდ ნარკოდამოკიდებულებები არ არის ესეთი დაავადება, რომელიც ამ ადამიანის, ვისაც ავადმყოფის გარეშე რჩება, კაც არის მთელი რიგი დაავადებები, რაღაც ინფექციები გაუგეთებთ ნემს და ადამიანს უნდა თუ არ უნდა მორჩება მაინც, მაგრამ ეს ისეთი დაავადებებია, რომელიც ადამიანის თვითონ მისი ჩართულობის გარეშე ვერ რჩება. მარტივად რო ვთქვა, ანუ გააჩნია რა мотиваცია აქვს მას, აი შეგნება სწორედ აქ არის, რომ ვთქვა რამდენად ზუსტად იცის მან, ვთქვა რომ რისკის ქვეშ არის, ვთქვა რომ დაემართება ესა თუ ის დაავადება, ვთქვათ იგივე მოდურობა და ასე შემდეგ. რამდენად ასევე ათვით ცნობიერებს იმას, რომ მისი ისფერ გამოლაბოლქვი წამლავს და აწუხებს ხვეებს. ესე სხვა გარკვეულწილია დიდისა, ხო? დიახ, შეგნების მთლიანობაში საერთოდ არის мотиваცია, ესე იგი რაღაცის გაკეთების мотиваცია, ვთქვათ თამბაქოზე თავის დანების мотиваცია და ყველაფერს მოტივაცია ორ ნაწილად იყო. ერთი არის ეგრეთ წოდებული ექსტერნალ გარე мотиваცია, როცა რაღაცა გაძალებს, ვთქვათ რომ თავი დაანებო და მეორე არის შენი შინაგანი мотиваცია.
აი ჩოდნა და განათლებულობის დონე შინაგანი мотиваციას მიეკუთვნება, სადაც ამ თავში თვითონ მივა ამ დასკვნამდე, რომ ეს უნდა გააკეთოს, მაგრამ რეალურად თამბაქოს სფეროში ეს გარე და შიდა мотиваციების ჰარმონია არის ხშირად საჭირო. Да упро хшират ჩვენ ადამიანებს სხვადასხვა განათლების სხვადასხვა შეგრძნებების დონე აქვს იმისათვის რომ უნივერსალურად ყველა იყოს იმ პირობებში ჩაყენებული რომ მოუნდეს თამბაქოზე თავის დანებებას. როცა ჩვენ მიძახით რომ კაფე ბარებში აკრძალვას თქვათ ფასების ზრდას, რეკლამის გაქრობას, ძლავ პროპაგანდას და ასე შემდეგ, ამას სწორედ იმდო ვიზახთ, ეს არის გარე мотиваციები, რომელიც ადამიანს აფიქრებინებს რომ თავი დაანებოს მძევლობას. На გარდა ამისა, ეხლა თვითონ ამ წევლობის დაძლევის საკითხში არის სამი ესეთი ფუნდამენტური საკითხი. პირველი ეს არის ეს სამი საკითხებია, ეს სამი ჯაჭვით არის მიბმული სიგარეტზე წევლი. პირველი ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება, ფიზიკური ლომკა. მეორე ეს არის ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. ესე იგი ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება არის ასოცირებები თამბაქოსთან, როცა კარგად ყოფნა ასოცირებულია თამბაქოს მოძევასთან ან სტრესი ასოცირებულია თამბაქოს მოძევასთან, ხო? ესა ფსიქოლოგიური დამოკიდებულების სახე. და მესამე დამოკიდებულების სახე ეს არის სოციალური დამოკიდებულება. და ეს კლასიკური მაგალითია, როცა გოგონები ყავის ირგვლივ სიგარეტით ლამის ლაპარაკობენ, ხო? ეს არის ეს იმისათვის რომ ადამიანმა თავი დაანებოს მოწევა, სამივე ეს აბსტინენცია უნდა დაძლიოს, სამივე ეს დამოკიდებულება უნდა დაძლიოს და საშუალოდ ითვლება რომ ორი წელი სჭირდება, ესე დანებებიდან არც ერთი ნაფაზი, როდესაც არ არის ორი წლის თავზე დარწმული, ითვლება რომ ის განთავისუფლდა ამ დამოკიდებულებებისგან. თუმცა სამწუხაროდ ეს არ ნიშნავს, არ არის გარანტია იმისი, რომ ის არ დაუბრუნდება თამბაქოს. ზოგადად არის ესეთი თქვათ სპეციალისტებში ესეთი ანა შედარება გამოყენებული რომ თამბაქო ეს არის ბილიკი თავის ტვინში, რაღაც ნერვული ბილიკი თავის ტვინში, რომელიც თამბაქოზე თავის დანებების შედეგად ხავსდება, მაგრამ არ ქრება. ასე ქრება ეს ბილიკი ფაქტობრივად არ გამოიყენება თავის დანებების შემდეგ, მაგრამ თუ კი მოხდა ძალიან ძლავრი мотиваცია წარმოიშვა, შეიძლება ის ძალიან სწრაფად განახლდეს. და ახლა ეს არის ძირითადად საკითხი. Facebook გვერდზე ყავს ტელემაყურებელი, რომელიც წერს დანებებიდან, რადგან სწორედ ეპასუხება ამ თქვენს საუბარს. დანებებიდან ლომკა რამდენ ხანში ქრება და რამდენ ხანში იწმინდება ორგანიზმი? აი ეს ლომკები, აი ეს ფსიქოლოგიური, სოციალური და ფიზიკური ლომკე ნაღმებივითა. იცით, როცა დაანებებს თავს ადამიანი, პირველად არის ფსიქოლოგიური ლომკასთან ბრძოლა, იმიტომ რომ ესა ფიზიკური ლომკასთან ბრძოლა. იმიტომ რომ ფიზიკური გარკვეულწილად ინსტინქტშიც არის, ხო, ეს რაღაცა უკვე გადასული. ხო, რა თქმა უნდა, ეს პირობითი რეფლექსის დონეზეა, რო ვთქვათ, მოშივდა სისხლში, დაიწია ნიკოტინის დონეზე, დონემ და იმ წუთში მოუნდა რაღაცა პატარა სანერვიულოსავით. რა თქმა უნდა. შეხვდა პირველი შეამო. ეს უკვე ფსიქოლოგიურია. და ფსიქოლოგიურია. და აი ფიზიკური ლომკის დაძლევის დროს ინტენსიობა სურვილებისა რო გინდება თამბაქო უფრო ხშირია. ზუსტად ამიტომ პირველი 10 დღე გრძელდება ეს ფიზიკური ლომკა. 10 დღის შემდეგ წევას აღარ აწუხებს ფიზიკური ლომკა, მაგრამ მეორე მოდის მეორე ეტაპი, რომელიც არის როგორია, უფრო ეშმაკი ლომკა არის ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. აი მაგალითად სიტყვაზე რა მოდის სამ ფსიქოლოგიური და მესამე სოციალური, ხო? აი ლომკებზე ვისაუბრებთ, თამაკურებს მოუსმინოთ და გვეუბნება და სატელეფონო ხაზზე ყოს. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. გითხარით, ხართ თუ არა თქვენ წეველი? გამარჯობათ. გამარჯობათ. მე მაინტერესებს, ახლა კი უნდა დამესვა შეკითხვა, მაგრამ ფაქტობრივად მიპასუხეთ უკვე თქვენი წინა კითხვიდან და მაინტერესებს ახლა ფასების და თუა სიგარეტზე მოსაუბრდები იქნება მაგან მაინც ქონიოს რაიმეზე გავლენა. თქვენ თავად მზადდებით წეველი? დიახ. და გაქვს სურვილი აი ზოგადად დაანებოთ თავი? კი, მაქვს სურვილი, მაგრამ ვერ ვანებებ. აი ჩვენ ვისაუბრებთ თუ როგორ და რა მეთოდებით? ვისაუბრებთ რა მეთოდებით შეიძლება და დამხმარე ასე ვთქვათ ნაბიჯები რა შეიძლება გადადგათ იმისათვის რომ დაანებოთ სიგარეტს თავი ძალიან მალე ვისაუბრებთ ამ თემაზე. ყოველთვის ძალიან კარგი იქნება. ვისმინეთ და მოკლედ ძალიან მალე ამ თემაზეც ვისაუბრებთ. მოდი ჯერ ვთქვათ ზოგადად რამდენი მნიშვნელოვანი ფაქტორი ის ორი არ დაგვაუწეს აუცილებლად ფსიქოლოგიური და სოციალური ლომკა და მაყურებელს გავცეთ ჯერ შეკითხვაზე პასუხი ფასების და შეუწყობს თუ არა ხელს იმაში აი ის ადამიანები ვთქვათ ვინც ეწევა და სულს დაანებოს რაღაც კუთხით ამანაც დაეხმაროს. ერთ-ერთ ეფექტურ ზომად
და მოტივატორად წევლისთვის რომ დაანებოს თავი მიჩნეულია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფასტების და გადასახადების ზრდა. Და კონვენციაშიც იგივეა მითითებული და ვალდებულება გვაქვს რომ ყოველწლიურად გაიზარდოს ეს გადასახადები, თუმცა გასულ წლამდე ეს არ მომხდარა. Გასულ წელს მოხდა და ძალიან უმნიშვნელოდ მოხდა. Рамац, რა თქმა უნდა, ზეგავლენა ვერ იქონია თვითონ მოხმარების შემცირებაზე, მაგრამ ალბათ ფისკალური ეფექტი კი არა, ფისკალური ეფექტი ნამდვილად ჰქონდა. 60 მილიონიანი. 60 მილიონიანი სადღაც დაახლოებით, ხო და აქ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინტერესებიდან გამომდინარე, ფასი უნდა იყოს საკმაოდ მნიშვნელოვნად მაღალი. მათ შორის უფილტრო სიგარეტებზეც კი რო შესაბამისად ხელმისაწვდომობა გახდეს გასაგები ნაკლები. ხოდრო გახავ, გაგძელ თუ შეიძლება ეს ფსიქოლოგია და ესე იგი ფსიქოლოგიური ლომკა არის, ესე იგი ასოცირებების ლომკა, ასე ვთქვათ, როდესაც თქვენ ნერვიულობასთან გაქვთ ასოცირებული და ინერვიულეთ ხო შეგხვდებათ აუცილებლად ნერვიულო და გინდა არ გინდა სტრესულ მომენტზე რა შეიძლება სიხარული იყოს, მაგრამ რაღაც უცებ ზედმეტი ემოციისგან და მოგინდა რა. და აი ამ დროს გავლილი გაქვს ჯოჯოხედი, რომელიც პირველ 10 დღეს ამ დაავადებას თანსდევს და უცებ აი ესეთ რაღაც მარტივი ფაქტორის გამო ის რაღაცა გიზი დავს და თავს ვერ იკავებ, არა? ეს არის გამოწვევა ფსიქოლოგიური, ეს გრძელდება 6 თვის განმავლობაში და ახლა განმავლობაში მაინც უფრო ინტენსიური. რა თქმა უნდა, ინტენსიობა მცირდება დროთა განმავლობაში, მაგრამ ძირითადად წარმართველი არის ეს. და 6 თვეში როცა გაივლით, რჩება მე აი სოციალური დამოკიდებულების ფაქტორიღა. და ეს არის ეს ყავის ირგვლივ რაღაცა კაი ბიჭობის, კაი ბიჭობასთან სამი მხრიდან გიწევს გაკონტროლება, ანუ ფსიქოლოგიური მომენტი, სოციალური ფაქტორი და ფიზიკური, მე ნელ-ნელა ფიზიკური მომენტი შეორა, მე ფსიქოლოგიურსაც შეორა და ბოლოს აი სოციალურსაც თუ აუხვედი ჩათვალე რომ დაარებე. მოდის მაშინ ერთ შეკითხვას მედავსო და მე მაყურებელს დავეხმაროთ და ვისაც აქვს სურვილო ზოგადად დაანებოს მოწევას თავი რა ბიჭებს გაადგას ურჩევს ამაზე ვისაუბროთ და მე ერთ შეკითხვა მაქვს ესეთი. აი ზოგადად თუ აქვს მნიშვნელობა რა სიგარეტს უწევთ? ეხა არის მაგალითად სიგარეტები, რომელსაც მენთოლი აქვს, რაღაცა 1000 გემო აქვს, ხო? ეხა მაგალითად მეგონი საქართველოსა შემოსული სიგარეტები, თუმცა საზოგადოებრივად მაგ განახი 1000 ვთქვათ ხილის ექსტრაქტებით და თქო ქვია ესენციებით თუ რაღაცები არ ვიცი გარეული. აი იგივე მაგალითად ამ მე რა ის თუთუნი რომელიც მოდის პირდაპირის რო შევახვიოთ და ის თამბაქო მოწიოთ, ის თითქოს არაფერს მავნებელს ის იმდენად მავნებელი არ არისო, ხო? აი ესეთი აზრის მუსიროს მაგალითად და იგივე ის უფილტრო სიგარეტები რომელიც ქართული გამოცემის არის მაგალითად მეორე იმას ეწევა იმ შეგნებით რომ ეს უფრო ჯანსაღია ჯანმრთელი ხო აი ეს მაინტერესებს შედარება უვნებელი და ესე რომ ვთქვათ უვნებელი თამბაქოს პროდუქცია საერთოდ არ არსებობს ბუნებაში ნებისმიერი სახით თამბაქო არის აბსოლუტურად ესე ვთქვათ როგორც ჩამოთვალე ჩვენ 4000-მდე ამ ქიმიური ნივთიერების შემცველი, რომელთაგან ახცეთ დადებითი ზეგავლენა არ აქვს ადამიანის ორგანიზმზე და მათ შორის არის უმრავლესობა ასე რომ ვთქვათ ტოქსიკური და კარცინოგენული. შესაბამისად, რაც თქვენ ბრძანეთ დაახლოებით 190-მდე სხვადასხვა საგემოვნო თვისებების მიმინიჭებელი ქიმიური ესე რომ ვთქვათ ნივთიერება გამოიგონა თვითონ ინდუსტრიამ და შეიმუშავა ძვირადღირებულ ლაბორატორიებში და რატო შეიმუშავა? ეს ნივთიერებები აძლიერებენ მიჯაჭვულობას, ანუ ნიკოტინთან შედიან რეაქციაში, ტუტე რეაქცია ამ ნივთიერებებს და შესაბამის მიჯაჭულად ხდის გემოვნების თვისებების მიხედვით ამა თუ იმ კონკრეტულ ბრენდზე. დღეს ბოლო დაახლოებით 20 წლების განმავლობაში, რაც საქართველოში იწარმოება ან შემოდის თამბაქოს ნაწარმი, მე კატეგორიულად პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არ არის თამბაქო. ეს არის აბსოლუტურად ქიმიური ნივთიერებების ნაერთი. ანუ კიდევ უფრო ვარესია ვიდრე თამბაქო. გეტყვით. არა, თამბაქო საერთოდ აღარ არსებობს ბუნებაში და თუ არსებობს, არის გენმოდიფიცირებული. ძირითადად მოყავთ ჩინეთში და ბრაზილიაში, ლათინურ ამერიკის ქვეყნებში და ის თამბაქო შემოდის და იმას უმატებენ. მთელი კასრები არის ამ ქიმიური ნივთიერებების შემცველი კასრები. ნიკოტინი იქნება თუ სხვა ეს ქიმიური, ასე ვთქვათ, გემოვნების მიმიჭებელი, ასე ვთქვათ, ნივთიერებები და ადამიანს ჰქონია რა რაღაც კარგ თითქოს მაღალ ხარისხიან ეგროწოდებულ ხარისხი ჩვენთვის არ არსებობს. მაღალ ხარისხიან და დაბალ ხარისხიან თამბაქო არ არსებობს. არსებობს ის, რომ აბსოლუტურად ყველა მათგანი არის გაჯერებული ამ ქიმიური აგენტებით. ეხლა ყველაზე დიდი წინააღმდეგობა რომ გაიშიფროს ეს ინფორმაცია და რეალურად გამოაშკარავდეს და მომხმარებელს უთხრათ რომ რას ეწევა ამის ესე რომ ვთქვათ ძირითად ბარიერს ქმნის თამბაქოს ინდუსტრია. თამბაქოს ინდუსტრია. თამბაქოს 2004 წელს შეძლეს
მაშინდელი სახელმწიფო მინისტრის საშუალებით, რომ ყველა კანონი შეაჩერეს, ყველა კანონის მოქმედება, რომელიც პროდუქციის, ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ხარისხს ამოწმებდა ნიკოტინის კუპრის და სხვა ქიმიური ნივთიერებების შემცველობას, შეაჩერეს ეს აბსოლუტურად და დღეს მდგომარეობით არც სერტიფიცირება არ არის სავალდებულო, ვისაც აქვს სურვილი აკეთებს, ვისაც არ აქვს სურვილი არ აკეთებს. აქედან გამომდინარე, 10 წლის და მეტი ხნის განმავლობაში მომხმარებელი არანაირად არ არის ინფორმირებული და მას ეს პირველადი უფლება გახლავთ, რომ ნებისმიერი პროდუქცია, რომელსაც მომხმარებელი მოიხმარს, ვალდებულია მწარმოებელი, რომ მიაწოდოს ინფორმაცია მასში შემცველი ქიმიური დანამატების შესახებ. ამას ვერ მივახციეთ, მიუხედავად იმისა, რომ კანონი ავალდებულებს ინდუსტრიას, რომ ეს ინფორმაცია მიაწოდოს ჯანდაცვის სამინისტროს და ჯანდაცვის სამინისტროს და ნებისმიერ მოქალაქეს ქონდეს როგორც საჯარო დაწესებულებებიდან მიიღოს ინფორმაცია, ამის, ესე რომ ვთქვათ, ვერც სასამართლოს საშუალებით, ვერც კანონმდებლობის თვალსაზრისით ჯერჯერობით ვერ მივახციეთ. და როგორც გითხარით, ამ ბარიერს ქმნის ინდუსტრია, იმიტომ რომ მას არ აწყობს ამ ინფორმაციის გამჟღავნება, იმიტომ რომ იცის რა საშინელი, ვთქვათ, ქიმიური მომწავლელი ნივთიერებების შესახებ ინფორმაცია შეიძლება გამჟღავნდეს. ამ ორგანოები, რომლებიც ამას მას არ აწყობს, ალბათ არის კანონი, მაგრამ არ არის ნება და ამას აფერხებს, როგორც გითხარით, ინდუსტრიის მიერ ფინანსური და ასე რომ ვთქვათ, ეკონომიკური ინტერესებიდან გამომდინარე ჩინოვნიკებთან გარიგების მომენტები. მოდით რაც დარჩა დრო, მინდა ვისაუბროთ ასევე იმ ნაბიჯებზე, რა უნდა გადადგო, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, ვისაც სურს მოწევის დანევება. ასეობს, მე დავსვამ ჯერ შეკითხოს, არსებობს ესეთი დღეს მიღებული, ვთქვათ, ერთ-ერთი ხერხი თითქოს ელექტრონული სიგარეტი. რამდენად კარგია ეს ელექტრონული სიგარეტა და რამდენად ღირს ერთ-ერთი ხერხია, ერთ-ერთი ფარსი არის, რომელსაც ინდუსტრია მოიგონა იმისათვის, რომ თქვათ, იცის, რომ ეს ჩვეულებრივი თამბაქო დისკრედიტირებულია მთლიანად და მისი რეაბილიტაცია პრაქტიკულად შეუძლებელია და ახლა მოიგონა რაღაც ელექტრონული საშუალება, თუმცა მაგალითად ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტი პირველად ამტკიცებს, რომ 10-ჯერ უფრო სწრაფად იწვევს ფილტვის ფიბროს, ვიდრე ჩვეულებრივი სიგარეტიც კი. და აქ იმდენი საკითხებია ჯერ ამ ელექტრონულ სიგარეტთან დაკავშირებით, რომ ის შეიძლება 10-ჯერ უარესი აღმოჩნდეს. ამიტომ ეს არ ითვლება. ერთ-ერთი სწორი გზა არის თავის დანებება. სამწუხარო თუ სასიხარულო. ეხლა არ წარმოიდგინოს ჩვენ მაყურებელმა, რომ 2 წელი უნდა იწვალოს, ხო, ვისაც გაუვლია ერთხელ, მე თვითონაც ყოფილი მწეველი ვარ და ძალიან კარგად ვიცი ეს რას ნიშნავს, ის 10 დღე, ის 1 თვე, ის 6 თვე და ის 2 წელიც. ეს ძირითადი პრობლემა არის ეს 10 დღის განმავლობაში, თორსა ინტენსიობა, აი ყოველ წუთში მოდის ესე იგი სიგნალი, რომ მინდა დოზი შევსება, ხო? პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ თანთანობითი შემცირება ეს არის თავის მოტყუილება, ეს არანაირ შედეგს არ მოგცეს. უნდა იცოდე, რომ უნდა დაისახო მიზნად, რომ მთლიანად განთავისუფლდე თამბაქოსგან და ერთხელ და სამუდამოდ, ასე ვთქვათ. ეს ერთი, ეს ფუნდამენტური საკითხია. როდესაც დაიწყებ ამ საკითხს თავის დანევებას, სასურველია, რომ ისეთი პერიოდი შეარჩიო, როდესაც ვთქვათ, თავისუფალი ხარ შედარებით სამსახურისგან, ან შეიძლება პირიქით დაკავებული ხარ, თუ კი სამსახურში ჯანსაღი სიტუაცია გაქვს და ვთქვათ, იქ არ ეწევიან და ვთქვათ, საინტერესოა სამუშაო და ასე შემდეგ. ანუ ისეთი დრო უნდა შეარჩიო. იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად თავის დანევების პროცესში ბევრ ადამიანს ჭირდება აი ბევრი ძილი, უფრო შედარებით მეტი ძილი ვიდრე ვთქვათ, ჩვეულებრივ შემთხვევაში. ჭირდება გასეირნება ძალიან ხშირად. აი ყოველ აი დავა კონკრეტოთ ეთერში შეუძლებელი ამ კურსის მთლიანად გავლა, ამას რამდენი არსებობს რეალურად საქართველოში ესეთი ვთქვათ, იგივე კლინიკური დაწესებულებები? არ არსებობს, სამწუხაროდ ორი ადამიანი არის, ვინც ვისაც აქვს სერტიფიკატი თამბაქოზე მკურნალობაში და აქ ავართ ორი. არ ვიცი, ხო, და ჩვენ არაფერ სამწუხაროდ ეს სიტუაცია არ არის და იმედი გვაქვს, რომ შეიძლება ძალიან მალე ეს არ შეიძლება ეს გაგრძელოს. არის ქვითლაინი, სადაც ჩვენ ჩამოყალიბებული ეს ქვითლაინიც, ან ტელეფონი, სადაც შეიძლება დარეკო მიიღო კონსულტაცია, მაგრამ ძალიან უკმაყოფილო ვართ, მისი განვითარება დაკონსერვებულია და ასე შემდეგ. მოდი ვაცხოვოთ ნომერი მაინც. ეხლა არის 116001 თუ რაღაც ესეთი, გარც კოლოფებზე აწერია და ყველგან. კი, კი. ესე იგი, კონკრეტულად აი ბრძოლის მეთოდები, ეხლა ეთერის თვალსაზრისით რაც შეიძლება რომ მოვახერხოთ. პირველ რიგში არ დაგავიწყდეთ ის რის გამოც, რას არგებელს მიიღებთ აქედან. აქედან მიიღებ ჯანმრთელობას. მოდი პირველ რიგში კარგად გავიცნობიეროთ რა, ასე ვთქვათ, ნეგატიური მხარეები ახლავს სიგარეტის მოწევას და რა დადებითი შეიძლება მივიღოთ, რომ დავანებოთ. და უნდა გავითვალისწინოთ, რომ შენ ერთი თვით კი არ ანებებ თავს მოწევას და მე დაუბრუნდები. არამედ რომ ამას აკეთებ
სამუდამოდ. Ეს ერთი საკითხი არის, თუმცა ეს ძალიან ინტიმური საკითხია საერთოდ. Თამბაქოზე თავის და ეს საკუთარ თავთან ბრძოლის პროცესია, რომელიც ამ თვალსაზრისით მართლა საინტერესოა, ნარკო დამოკიდებულების გადალახვა, ესე მცირე ფორმის. Და ისეთი პროცესები ვითარდება და ისეთი თავის საკუთარ თავის შეცნობის პროცესი ვითარდება ამ დროს და ხდება, რომ თავისთავად ძალიან საინტერესოა ცალკე ფენომენი. Ერთხელ ჩაგეჭა, აი მე მაგალითად ჩემ თავთან მომინდა დამტკიცება, დამტკიცება, რომ მე ჩემ თავს მოვერევი და არ ვარ მე დამოკიდებული რაღაცაზე. Და ნუ იყო ესეთი მომენტი მართლა, რომ არ მინდოდა ჩამეთვალა, რომ მე ვარ უნებისყოფო. აი ეს მინდოდა პირველში დამტკიცება ჩემ თავს. ნებისყოფა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ნებისყოფა არ არის პანაცია, ნებისყოფა ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია, მაგრამ ნებისყოფა არ არის ერთ-ერთი რამ, რაც უნდა გავაკეთოთ ამ დროს. ესე იგი, კონკრეტული მონდომების დროს, მე მგონი ამაზე ფოკუსირებას გამოვახერხებ ჩვენ ეთერით, კონკრეტული ყოველი მონდომების დროს, თორსა გადააგდეთ და გინდება, ხო? ალტერნატივები უნდა გქონდეს ხელთ, მაგრამ შეიძლება. ეს არის გასეირნება. პირველ რიგში ის უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ სამი წამი გრძელდება თვითონ სურვილი გრძელდება სამი წამი. მაგრამ თუ კი თუ გადალახავ მას, ის დაუყოვნებლივ ხრება. მაგრამ თუ თქვათ ვერ გადალახავ, მაშინ უფრო დახანძლივდება ხოლმე. თვითონ იმპულსს ეძახით მაგალითად, აი გადალახოს ეძახით აი ძვრადღების პარამეზე გადატანა. დაუშვათ გასეირნება. ვთქვათ, კმილების გამოხერხვა. აი, მოდი ვთქვათ ასე, აი დილა ადამიანი, ვინც მიჩეულია, გაიღვიძა უზმოზე და პირველ რიგში მოუკიდა სიგარეტს. აუცილებლად ეს ძალიან დილის აბსტინენციის გადალახვა, ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი. ესე იგი, დაუყოვნე, მან უნდა იცოდეს წინა დღე დღესვე უნდა ქონდეს დაგეგმილი, რომ სად გარბის ბჭალებში რო ვთქვათ რა. ეს არის, ვთქვათ, შეიძლება შხაპი მიიღოს, შეიძლება გაისეირნოს, ბუნება შეიძლება სირბილით დაკავდეს, უფრო ხშირად ფიტნესით კავდებიან ხოლმე. არის ვთქვათ ესეთი მეთოდები, დავუშვათ, რომ დაითვალე 100-დან 1-მდე უკუღმა. მარტივად არის ესეთი მეთოდი, რომ ვთქვათ, დაჯექი ავტობუსში და დაათვალე, ვთქვათ, დაათვალე რასაკეთებს ამ დროს არამწეველი ადამიანი, ან ზოგადად დააკვირდი რასაკეთებს არამწეველი ადამიანი. ანუ ბევრი ესეთი კრებული არის, რომელიც ჩამოთვლა. ან ფსიქოლოგიური მომენტებია. ხო, ეს არის ესეთი მომენტები, რომელიც ჩვეულებრივი ადამიანური მოვლენა, ეს არ არის მაგია და ასე შემდეგ, ეს ჩვეულებრივი ადამიანური მოვლენებია, რომელიც ძალიან მარტივად ამ 10 დღეს დაგანებებინებს და გადაგატანინებს. გარდა ამისა არის ნიკოტინის ჩანაცვლებითი თერაპია. დიახ. რომელიც აბსტინე, ანუ აბები არსებობს სამწუხაროდ საქართველოში. არ აქვს ეს აბები, მაგრამ თემ სოფლიოში არის მისაწებებელი, რა ქვია, პლასტირები, აბები, შველის და ეს და ან ჩასასვლელი საშუალებები, რომელიც აბსტინენციას ხსნის, ანუ ნიკოტინის დოზა შედის გარკვეული ხო, ნიკოტინის დოზას ხსნის, ლომკას ხსნის იმ წუთში, გადაგატანინებს იმ წუთს და მერე, ვთქვათ, ისიც დოზირებულად უნდა მიიღოთ და არა, არის კიდევ სხვა პრეპარატები, მაგრამ მე ერთი რამე მინდა თქვა, სხვა პრეპარატები არა, ბევრი არჩევანი არ არის, კიდე ერთი პრეპარატია, რომელიც ძვირი ღირს ძალიან, ხა ვერ დავასახელებ იმდანაც რეკლამა გამოვა, მაგრამ დაახლოებით 100 ლარი ჯდება კურსი საქართველოში, ძალიან ეფექტური კომპონენტია, მაგრამ პრეპარატია, მაგრამ მინდა მაყურებელს უთხრა, რომ მხოლოდ მედიკამენტიზე დამოკიდებულება, მხოლოდ მედიკამენტის იმედად ეს დაავადება ვერ რჩება. ანუ პირველ რიგში ფსიქოლოგიურად უნდა გაიცნობიერო კარგად. თავად უნდა განეწყო ამისთვის და ეს ყველა ეტაპი უნდა გაიარო. თავად განსაზღვრო რა უნდა შეცვალოს იმ წუთას, როდესაც მოგინდება სიგარეტი, რით უნდა შეცვალო და უნდა ქონდეს ალბათ მრავალფეროვანი არჩევანი შენთვის ჩამოთვლილი, აი ამ წუთას როცა მოგინდა და რა შემიძლია ამ დროს გავაკეთო ალტერნატივად? რა თქმა უნდა. თქვა ეს ყველაფერი უნდა ქონდეს. შენ ჩამოთვალ თუ შაპინ ალბათ ყველაზე ადვილია სახში ხარ, ეხა უცებ და ან არის ესეთი მაგალითად სუნთქვითი ვარჯიში, აი დაჯდები, არაფერი საშუალება არც გასეირნებს არაფრის და თქვა შენთვის ზიხარ არც გინდა რომ გააგებინო ვინმე ეს ამბავი და თქვა აი სუნთქვითი ვარჯი, ღრმა სუნთქვა, თქვა არჯერ ჩასუნთქვა, ხო? შო დავიწყებულია ეს მომენტალურად ხრება ეს სურვილი. აი ასეთი მარტივი მეთოდები არის. აი შეიძლება მომერ მაგალითად მადას უფრო აძლიერებსო და აი ეს არის რეალურად ესეთი რაღაცა. კი, აძლიერებს მადას, თუმცა ამის კონტროლი თავისუფლად შეიძლება. დიახ, ახლა ეს ინდივიდუალურია. ეს ამის კონტროლი შეიძლება, საშუალოდ იქნება რომ დაახლოებით შეიძლება მოამატებინოს ცოტათი, მაგრამ ისევ ნორმას უბრუნდება, მას შემდეგ რა ჩადგება ფორმაში. ეს ჩვენ უნდა გავაცნობიროთ, რატო ხდება მომატება. ეს არის სუფთა ფსიქოლოგიური ფენომენი, როდესაც ის ალტერნატივას ეძებს, რომ უნდა, არ უნდა რომ მოწიოს და რა ალტერნატივა ნახოს და პირველი ეს არის რომ ვაშლი შეჭამოს. მოწევას ისევ ჭამაჯობს გონი, თვითონ ვაშლის. იცით რა, ხო, ზომიერად, მაგრამ საშუალებები დამერწმუნეთ, აი მაგალითად ყველა ინდივიდი იმ საშუალებას ნახულობს, თქვა ციგნების კითხვა,
Ենի բալովոզ արիստույս ակտիկուրովիստույս ատկանով նեպիսմերի վարդիշի դա պիզիկորի դատ ուրդուա իկրեմա եկ թու ակտիկովա նեպիսմեր շեմ թխաշի եխմարեմա Քարդուլի ձեկվա մագալիտած ձալեն բերադամյան շուկարծ ձեկվա Ունա գավիտուալիսինո, ջերերթիրո, 80% իտու արիմցևելի դղես, խո, սամոզդահատի արամցևելի է, դա ուամրավի ադամիանի սոպլիոշի անեպերստը սակարտովորիստման չորիս, ասերո ծարմատեղաս այութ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 յ Հանունեպելի սիկայատի առարի։ Հանունեպելի սիկայատի առարի։ Հանունեպելի սիկայատի ամիստույս մոտիվացիան նիշտոնլովանի ադա մոտիվատորի գախլավտրով ես բիալուրատ կանունդեպլովա ախսրուլ դեսը, հատ չույամ թուքիտ այգձալուս հացարի ասագձալի ռեկլամա, սազուգադույույույի թավշակրս ադգիլևշի մատ շորիս ռեստորնեմշի դա բարևշի մոցևա, ասև է խերեբիտ կաղգիտվար, ատ Հայս պրոդիուսերսը, կարբատոն թամար ծիցույցեսը, ռոմերից ամցես կանվովաշ խոյլազի ակտեղորի գաղթտատ տելեսիրցեսի, դա կադավցետ է սերտիպիկատիր, ռոմերից արի սազուգադույվրույու ճամթելովիս դեսպանից ծոտեպամի Հոգանատ խոյելաս ասոտքած էչ խուբեպա պիրդապիր ես դարև է, սիկարես տավի ակնուեց ավիտ, բոլովով բեղծ ուղտեմիտ, ասե շերտեք, ոկրե տամար զուլոցավ մարդաց ամսախուրեմ ու ջիլդոս, դա մեր տարեմակուրեմ Շեսախեմ, դա ստուդիաշի պիրոնացեշիմ, խավտաս տումրատ մոցորովորի թամբակոս կոնտրոլիս ալիասիս, խեմ ձորալի բատոնի գիյորգի բաղթորուզ էրաս, ազոգադովորի ճամթելովիսի ինստիտուտիս դիրեկտորի բատոնի կախաղույնի այնձ, դիդի մալովանս, այնտերեսո գայացեմ իստույիս, դա իմ է դիմակսո չու